Şefe, ben instruktajdu rogorunda davicirot. Niçavit rogorunda davşudet. Navşi. Ertzliani pauzis şemdek jomardobis instruktori Toma Pruidze Kutaisşi çamosul ertert pirvel turistul grups daşvebis instruktsias atsnis. Dremandel tavgadasavalşi germanel vizitorebtan ertat droebis gadamghebi jgupits monatsileobs. Ჩვენი გუნდი პირველ რიგში უსაფრთხოებას აქცევს ყურადღებას აღჭურვილობას, რა თქმა უნდა, ყველა ჩვენი მზადებული სერტიფიცირებული გიდები ვართ, აირებ, მსოფლიო ფედერაციის წევრები ვართ, ჯომარდობა. აი, ამიხსენით ახლა რა იცავს ჩემს უსაფრთხოებას. პირველ რიგში თქვენ ხართ აღჭურვილი 3 მმ-იანი ნეოპრანით, ეს ფეხსაცმელი ასევე. დიახ. Შემდეგ ჩაფხუტი, რომელიც აუცილებელია და სამაშველო ჟილეტი. ძალიან ყიმილი. ყიმილი? ნებისმიერ შემთხვევაში რომ ამოვყირავდეთ, აუცილებლად უნდა გავიდეთ. რა შანსი არის რომ ამოვყირავდეთ? არის შანსი აღმოჩნდეს. არის შანსი, ეს ექსტრემალური სპორტის სახეობა არის და ეს წალი მშვიდეა, ფიქრობ დაუვიწყარი ტური გვექნება. ჯომარდობაში რამდენიმე კატეგორიის სირთულის დაშვებაა და დღევანდელი მეორე კატეგორიის ტური მცირე ჩქერებით. დამწყებთათვის სასიამოვნო იქნება. ჯომარდობის სეზონი ქუთაისში იხსნება. ჩვენ ახლა მდინარე რიონზე 4 კილომეტრიან მანძილს დავფარავთ. ეს მონაკვეთი ტურისტებისთვის იმითაც არის განსაკუთრებით სასიამოვნო. ისტორიულ ნაწილსაც დაათვალიერებენ. ამეც შევიძინე ერთი ნავი და დღესდღეობით გავფართოვდით ყოველ წელიწადს ფართოვდებოდით და დღეს მყავს 12 ნავი. 2017, 18, 19 წელი ძალიან წარმატებული წელი იყო. 2019 წელს შევიძინეთ 100 კაცის ინვენტარი განვაახლეთ და ველოდებოდით 2020 წელს რომ იქნებოდა უფრო წარმატებული, მაგრამ პანდემიის გამო დროებით შეჩერებული თუ ნახევრად გახსნილი ასეთი ბიზნესი ქუთაისში უამრავია. მათიასი და იულიაკი ქალაქში თითზე ჩამოსათვლელი ვიზიტორებიდან ერთ-ერთი. თავდაპირველად საქართველოზე წაკითხული ერთი ბლოგით მოხიბლული წყვილი ახლა უკვე ჩვენს ქვეყანაში მესამედ იმყოფება. პანდემიის შემდეგ კი ეს მათი პირველი მოგზაურობაა. საქართველოში გამომგზავრება PCR ტესტით შევძელით, თანაც ისე რომ каранტინში არ მოვხდით. Sami დღის შემდეგ უკვე აქ, ადგილზე დავიტესტე. Საქართველოში ასე თუ ისე შესაძლებელია შვებულების ნორმალურად გატარება. Თუმცა ჩვენ გავიგეთ, რომ ადამიანები თავს არიდებენ ვაქცინაციას. გერმანიაში კი არჩევანი არ გვაქვს. Თუ არ ავიცრებით, არ გვექნება საზოგადოებრივი თავშეყრის ადგილებში სიარულის უფლება და ჩვენ მოგზაურობასაც ვერ შევძლებთ. Სწორედ ვაქცინაცია ერთადერთი გამოსავალი ტურისტების ნაკლებობით ქალაქში უსამსახუროდ დარჩენილი სფეროს წარმომადგენლებისთვის. Ჩვენი შეთავაზება იყო ესეთი, რომ პირველი, ასე ვთქვათ, კატეგორიები ჯგუფებში რომ მოხვედრილიყო ტურისტული სექტორი, რომ ტურისტული სექტორი ყოფილიყო ვაქცინირებული, ფაქტიურად უსაფრთხო მომსახურე პერსონალი იმ პოტენციურ საფრთხეებთან, რომელსაც ჩვენ ახლა ტურისტთა შეხებაში გვიწევს ეს ყოველივე, ანუ სწრაფი ვაქცინაცია პარალელურად ტურიზმის სექტორის და ასევე მნიშვნელოვანი იმ ქვეყნებშიც მოხდეს პარალელური სწრაფი ვაქცინაცია, ვისაც ჩვენ უნდა ვიმასპინძლოთ. რაც გაიხსნა ქუთაის აეროპორტი, იქიდან მოყოლებული, ბოლო ეს 8-9 წელი არის, ქალაქი თვითონ, ანუ კერძო სექტორი გადაეწყო ტურიზმის მიმართულებით და ადამიანებსაც ჰქონდათ კერძო სახლები ან რაღაცა წესნაკვეთები, ყველგან მოაწყვეს ეს ტურისტული ინფრასტრუქტურა. შეგვიძლია ვთქვათ, რომ ქალაქი მთელი ეკონომიკური ჯაჭვი ძალიან გადართული იყო უცხოელ ტურისტების მომსახურებაზე. აქ უნდა იგრძნოს მოსულმა სტუმარმა, რომ ის არ არის ჩვეულებრივ სახლში, ის არ არის ჩვეულებრივ სასტუმროში. აქ სხვა სული, სხვა სიყვარული უნდა წაიყოს აქედან. Unda gaxsendes tavis tsinaprevi bebia babua sakhli da sitpo da siqvaruli unda gaxsendes. Akidan tsasus kide zalyan ditkhas unda gaqves es emotsia ro shemdeg mobrundes da ise moindomos am siqvarulshi mosvlat. Es
სოფელი გელათია, აგროსასტუმრო კორენა და მისი სულის ჩამდგმელი მაიგო კეზევაძე. გელათის მონასტერთან მამა პაპისეულ სახლში პატარა სამოთხე საკუთარი ხელით მეუღლესთან ერთად შექმნა. კულინარიული მასტერკლასები კარგ დასვენებასთან ერთად უცხოელი სტუმრებისთვის განსაკუთრებულად მიმზიდველი აღმოჩნდა. ჩვენი აგროსახლი და ანუ ჩვენი ლოკაციის ძალიან ცნობილი არის იმერული მასტერკლასებით. Ჩვენ ვაკეთებთ პროფესიონალურად იმერული სამზარეულოს მასტერკლასებს, ეს არის ჭადი, ხაჭაპური, ხალეული, ხორცეული და ასე შემდეგ. Რთული პერიოდის მიუხედავად ბიზნესი გადაარჩინა და გადარჩნენ მასთან დასაქმებული ადამიანების ოჯახებიც. Ძირითადად დასაქმებული ქალბატონები არიან სოციალურად დაუცველები, ისე ოჯახიდან, მოხუცები, ისე მარტო რაღაც ეს ტიპი პატარა საშინაო პროექტი გვაქვს ჩვენ ამისი და ჩემთვის წლევანდელ წელს ყველაზე მნიშვნელოვანი იყო, რომ ამათთვის ყოფილიყო სამუშაო და საჩო საბადებელი, იმიტომ რომ ეს ადამიანები არიან მხოლოდ და მხოლოდ ჩვენზე დამოკიდებული. Ახლა სასტუმრო ცარიელია, მაგრამ კარგად დამეგობრებულ უცხოელ სტუმრებს ისევ ელის და გადარჩენის ერთადერთ გზად ვაქცინაციას ასახელებს. Თუ ჩვენ არავიცრებით და არ იქნება მასიური აცრა საქართველოში, თავისთავად ცხადია, მარტო ტურიზმის ბიზნესის განვითარებაზე კი არა აგზა. ნებისმიერი სიტუაციაში და ტურიზმი განსაკუთრებით დაზარალდება, იმიტომ რომ თუ არ ვიქნებით აცრილები და თუ არ გვექნება ეს ყველაფერი გაკეთებული, თავისთავად ცხადია ალბათ ნაკლები იქნება შემოსვლა ტურისტების. ქუთაისსა და მთელ საქართველოში ტურისტული ნაკადების მიმღებლობას ახლა დღეები განსაზღვრავს, რადგან პოტენციური ვიზიტორები თავიანთ საზაფხულო გეგმებს უკვე აწყობენ. მათ არჩევანს კი COVID უსაფრთხო გარემო განსაზღვრავს. ის დიდმა ნაწილმა კრიზისიდან გამოსვლის რწმენა არ დაკარგოს და არჩენად უცხოეთს არ მიმართოს, მასობრივი ვაქცინაცია გარდაუვალია.